ამ შემდეგ რაც საპატრულო პოლიცია ადგილზე გამოცხადდა. იქ ჩვენ გამოვიძახეთ საპატრულო პოლიცია იმისათვის, რომ ჩვენ პირადად ფიზიკური უსაფრთხოება და ასევე იმ ტექნიკის უსაფრთხოება, რომელიც ამ ოფისშია ყოფილიყო დაცული, მას შემდეგ რაც ჩვენ დღეს ოფისს დავტოვებთ, როდესაც მოვიდა საპატრულო პოლიცია, მოიკითხეს რა ხდებოდა, თუმცა მოგვიანებით მათ მოხვა კიდე ერთი პირი, რომელიც იყო ასევე საპატრულო პოლიციის ფორმაში გამოწყობილი და დაიწყო ფლიპ კამერით იმ სიტუაციის გადაღება, რაც ხდებოდა. როდესაც ჩვენ ვკითხეთ თუ რატომ იღებდა ის მან პასუხი არ გაუცა. მოგვიანებით გვითხრა, რომ თუ კი გვაინტერესებდა რის გამო იღებდა, ამისთვის მიგვემართა პრესამსახურებისთვის და სხვა პატრულის სხვა თანამშრომელმა განგვიმართა, რომ ნებისმიერ შეხვედრაზე, როდესაც გამოძახება აქვთ, ყოველთვის იღებენ იმ ჩანაწერებს, რაც ხდება იმ ადგილას. შემოხვედით, იღებთ. ჩვენები მოსულები არიან და ყურადღებით გისმენთ. თვითონ თქვენ კითხვას სუბასუხებით და კანონში როგორც არის, ზუსტად ისე გააკეთებ ყველა. გასაგებია, მაგრამ ამდენად თქვენ შემოდით, იღებთ. რაც მე ვიხა პოლიციის მოვლენა არა შემოვიდეს და გააკეთოს მე ვიდეო ჩანაწერი რა და როგორ კიდევ ერთხელ გიმეორებ თუ რამე გაინტერესებს კონკრეტულად გომიიღოთ პასუხი მიმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურს ხო კრისინა გასთან დაკავშირებით ერთ წამს შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურს